ლახოში აფერისტო ნაბოზვარო ფისო. აი პარკის ხმა როგორც გაიგონა თესლმა კატამ ეგრევე დაიძრა საჭმელისკენ. მე მიმატოვა ამ ბოზმა. არა, ისე მისაღებია ყველაფერი. მთავარი პროვიერკო. მოდი ფისო. აი ნახე როგორ მოდის. ნახე რა აფერისტია როგორ ეხახუნება ეს. ნახე. შავი კატა. შავი თან დედალი ეს აფერისტი კატა. კასტრირებული კატა. ჭამე ხა ეს? ჭამე? არა, ვარში. არა, ჩვენ რო წავალთ შე. ნახე როგორ ჯერ ექლასუნება ხა ეს მადლობის ნიშნად კოტრიალობს ეს ჩათალახი ძუკნა კატა. მიდი ფისო, მიდი. კასტრირებული. ხო, ეხახუნე მაგას. მიდი. გაანებე შენ შეჭამს თვითონ არ უნდა ბევრი პატიჟი ეს. კახელი კატაა და შეჭამს თავისი. ნახე რა. ახრამონებს. პუსი ქვია ამ ფისოს, პუსი. მადლობის გამოხატვის ნიშანი. ხო, რომელ საათზეა თამაში? 8 საათზე, ხო? ისე ნახე რა სუფთა ბეწვია. ხო, სუფთა ბეწვი კი არა, რას ფიქრობ? ხვალინდელ თამაშზე რას ფიქრობ, ეგ მითხარი ახლა შენ. აი ეს კატა რას გვექცეს? კატა არ ვიცი მე შენ რას ფიქრობ, ვინ არის ფავორიტი? სამივეს თუ შეჭამს ბარსელონა მოიგებს. ხო, შენ ბარსელონას კი ხარ. შო, შეჭამა დაამთავრე, მორჩა, წავედით. ბარსელონა მოიგებს.